რა არის ჩვენი გამარჯვების საფუძველთა საფუძველი ვინმე იტყვის და მართებულადაც იტყვის შინ აქციები გარედან კი სანქციები სანქციები კი გარდაუვალია სანქციები რომლებსაც დაუწესებენ ქართული რუსული ოცნების ბანდას ამ უკანონო ხელისუფლებას ევროპის კავშირიდან ბრიტანეთიდან და შეერთებული შტატებიდან ანუ ამ სამი სივრციდან ბიზნა ივანიშვილი კი ცდილობს რომ დაუძურეს ამ სანქციებს პერსონალურად მაგრამ ჩანს გარდაუვალია და რომელ სანქციას დაასწრებს არც ვიცით ანუ ბრიტანელები დაასწრებენ ასე მაგალითად ევროპელებს კონტინენტური ევროპიდან თუ ამერიკელები ორივეს ან ბრიტანელები ამერიკელებს მხოლოდ და ევროპელებს ვერა და ასე შემდეგ გამიშველება სხვათა შორის აქვე ვიტყვით ძალიან საინტერესო ინფორმაციას იმის თაობაზე რომ გარკვეული ალბათობით გაიზარდა ყოველ შემთხვევაში საინტერესოა ეს და არა მაინც და მაინც კარგი გაიზარდა ალბათობა იმისა რომ თქვენ მოქალაქეებს საქართველოს თავისუფლების მოყარე ან შეიძლება თავისუფლების მოყარე სულაც არ ახართ მე რა ვიცი იქნება რუსე თუ მეები ხართ ხო ზოგი თქვენგანი მაინც გაიზარდა ალბათობა იმისა რომ უვიზო რეჟიმს ევროპის კავშირის ქვეყნებთან არ შეგვიჩერებთ მიუხედავად იმისა რომ 31 აგვისტოს რეკომენდაცია იმის თაობაზე რომ შეგვიჩეროთ უვიზო რეჟიმი ეს რეკომენდაცია იქნება გაცემული იმის გამო რომ ბანდა ხელისუფლება ამგვარ პოლიტიკას აწარმოებს და ნახევარი ნაბიჯითაც კი არიხევს უკან გამოჩნდნენ ევროპაში სახელმწიფოები რომლებიც ამბობენ რომ არაპროპორციული იქნებაო ახლა ქართული ხალხის დასჯავა ლოგიკა ამაში არის თუმცა მე გულახდილად გეტყვით მე უვიზო რეჟიმის რასაკვირველი აპოლოგეტი მომხრე პირველ 1000-ში მყოფი ვინც ააფრიალა 10000-ში თუ გნებავთ ასე ვიტყვი ვინც ააფრიალა ევროპის კავშირის დროშა ქვეყანაში თუ პირდაპირ და თუ არაპირდაპირ მნიშვნელობით 10000-ში იქითაც აღარ ვიტყვი მან ნაკლებს არ ვიტყვი ხო მე მიფიქრია და იქნება და სჯობდეს მეთქი რომ აი დროებით რასაკვირველია დროებით თუ ბიზნა ივანიშვილი ზნეს ფერსა და საქციელს შეიცვლის იქნება და სწორე იყოს რა ორი თვით სამი თვით შეგვიჩერდეს უვიზო რეჟიმი და ამან განაპირობოს ბიზნა ივანიშვილის ბანდის ხელისუფლებიდან ძალაუფლებიდან გასტუმრება მაგრამ არ არიან ევროპელები ამაშიც ბოლომდე დარწმუნებულნი და გამოვა რომ ჩვენი პარტნიორი დასჯის ქართულ ხალხს რომელიც მისი უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში ამ დასჯას ბანდიტების პოლიტიკის გამო მეოთხე მხრივ არ იფსახურებს ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენ და აი ხა ვიღაცები რო საყუდრობენ მათ შორის ევროპიდან რატო ვერ გამოდიხართ უნდა გავაგებინოთ მათ რომ ჩვენს წინააღმდეგ იბრძვის რუსეთის იმპერია არა მხოლოდ ბიზნა ივანიშვილი ადგილობრივი ფეოდალი ოლიგარქი არამედ ბიზნა ივანიშვილის პატრონები მოსკოვიდან რომლებიც აი ამ საინფორმაციო კამპანიით და აღარ გინდა რა მეთოდით უპირისპირდებიან თავისუფლების მოყარე ქართულ ხალხს მოკლედ ალბათობა იმისა რომ უვიზოს არ შეგვიჩერებენ გაიზარდა მაგრამ ალბათობა იმისა რომ ბიზნა ივანიშვილს თუ ბრიტანეთიდან თუ შეერთებული შტატებიდან და თუ ევროპის კავშირიდან დაასანქცირებენ ისე რომ ბიზნა ივანიშვილს ოპერირების ფინანსურ ოპერირებას გულისხმობ შესაძლებლობები მოესპობა ან შეუმცირდება საკმაოდ მაღალია კერძოდ ტარგეტირებულ ეს კარგად უნდა ახსნათ ტარგეტირებულ სანქციებზია საუბარია იმაზე რომ ბიზნა ივანიშვილს ასე მაგალითად რუხაძესთან მე ბანდიტი რუხაძე როა TV-იმედის ფლობელი და ლიბერტი ბანკის ფლობელი რუხაძესთან ერთად ბიზნესები ხო აქვს 1 2 3 მათ შორის აქვს ცემენტის ბიზნესი აი გერმანელები რო გააგდეს ჰაიდელბერგი ხო ცემენტის მათ ნედლეული შემოაქვთ და შესაძლოა მოესპოს ბიზნა ივანიშვილს SWIFT-ი შეეზღუდოს და მისმა კომპანიებმა ვერ გადარიცხონ ასე მაგალითად შვეიცარიაში, შვედეთში თუ გერმანიაში გარკვეული თანხები იმისთვის რომ ნედლეული იყიდოთ. და არა მხოლოდ ბიზნა ივანიშვილმა, არამედ მასთან აფილირებულმა ბიზნესებმა და ესეთი ბევრია, მათ შორის არაპირდაპირ აფილირებულები, რომლებიც სარგებლობენ ბიზნა ივანიშვილთან საკუთარი სარგებლობენ იმით, რომ ბიზნა ივანიშვილთან ლოიალური დამოკიდებულება აქვთ, ხმას არიღებენ მის წინააღმდეგ, ბიზნა ივანიშვილის პირდაპირ ირიბ სამსახურში არიან ჩამდგარნი და რეალურად კი ქართველი ხალხის ბრძოლას თავისუფლებისათვის აი ეს ოლიგარქიული ჯგუფები, მინი ოლიგარქიული თუნდაც ებრძვიან და ესეთი არის პრაქტიკულად ყველა ბიზნესში, სამშენებლო ბიზნესში არის, როგორ არ არის. და კიდევ მაგალითად ნავთობ
საწვავის შემოტანის ბიზნესში, საწვავის ბიზნესში არის, არის, როგორ არ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბიზინა ივანიშვილი უფრთხის ბრიტანულ სანქციებს, იმიტომ რომ მას დარჩა ჯერაც ვირჯინიის კუნძულებზე და მის კამანდას ვირჯინიის კუნძულებზე გარკვეული ქონება, რომელიც შეიძლება ბრახდა ჩამოერთვას, გარკვეული კაპიტალი, ესე ვიტყვი, ის უფრთხის ევროპის კავშირიდან სანქციებს და ის უფრთხის სანქციებს შეერთებული შტატებიდან. მეგობარი აქტი როდის იქნება მიღებული, მაღალი ალბათობით სექტემბერში იქნება მიღებული და ტრამპი უკვე შემდგომ დაასვამს თავის მსხვილ ხელმოწერას. დონალდ ტრამპ ესე ჰორიზონტალზე რო აწერს ხოლმე და ერთი ბოლოდან მეორე ბოლომდე რო გადის ეს ხელმოწერა, მსხვილი და უმსხვილესი ფლომასტერით მეთქი, ხო აი მსხვილთავა კალმით. ბიზინა ივანიშვილი დამფრთხალია. მაგრამ ამავდროულად ბიზინა ივანიშვილის სხვა გზა თითქოს არც აქვს, თითქოს კი ნამდვილად არ აქვს. ის არ ვიცით, რის გამო, მაგრამ მათ შორის გამოჭედილია რუსეთის FSB-ს მიერ. ყურებით დათრეულია, მეთქი ასე ვიტყვი და მანამ სანამ ქართული საზოგადოება ბოლომდე არ მიაჭიკარტებს ბიზინა ივანიშვილს, ის ზნეს ფერსა და საქციელს რასაკვირველია არ შეიცვლის. სხვა შორის ერთ ამბავს კი ამბობთ ახლა, ვიდრე რიჟვაძეც შეეცდებოდა თვითმკვლელობას და მან თვითმკვლელობას მართლაც სცადა მიუხედავად იმისა, რომ თავის არეში კი არ გაისროლა, არამედ გულმკერდის არეში და ესეც თურმე ჩვეულებრივი შეიძლება არასწორი სიტყვაა, მაგრამ მეთოდია თუ ასეც იკლავენ თურმე თავს, უმრავლეს შემთხვევაში ასაკურველია თავის არეში ისვრიან, მაგრამ დადასტურებული ამბავია, რომ გულმკერდის არეში, ფილტვის გულმკერდის არეში ისვრიან ხოლმე იარაღს და რიჟვაძემ სწორედ ამ უიშვიათეს ან ძალზედ იშვიათ გზას მიმართა, ვიდრე რიჟვაძის მიერ თვითმკვლელობის მცდელობამდე გადაწყვეტილი იყო, რომ ესენი ერთმანეთს დაერეოდნენ. კობახიძის კლანი, ღარიბაშვილი რომ მოინელა, ლილუაშვილი რომ მოინელა, ქარცელაძე რომ მოინელა, რიჟვაძე რომ მოინელა და კიდე გომელაური რომ მოინელა, მერე უკვე დაერეოდა ყალაძის კლანს, რომელიც კორუმპირებულ მორევშია ჩაფლული. ხო, კორუფციის მორევშია და კობახიძეს რასაკვირველია ძალაუფლების შემომტკიცება უნდა რა, უნდა რომ ყალაძეც ჩუხანებინა, ყალაძის მოეცილებინა. აი გიორგი ტყემალაძის ვიცემერად აყვანა საკრებულოს თავმჯდომარეობიდან გადაყვანა ვიცემერად, სწორედ ამას ემსახურებოდა ამ ვერსიით ყოველ შემთხვევაში, რომ მე უკვე გიორგი გახდებოდა დედაქალაქის მერი, რომელსაც აი ეს შლეიფი კორუმპირებულობისა არ მოხვება. მოდი ვიყოთ გულახდილნი და თუ გნებავთ კათინაურიც გავაკეთოთ გიორგი ტყემალაძის მისამართით, მაგრამ მას შემდეგ რაც რიჟვაძემ ამოიღო და ბრახ როგორ მოხდა ეს ხო გასარკვევია ობიექტური გამოძიების მიერ, ბრახდა გაისროლა ფილტ გულმკერდის არეში, ეს შიდა დაპირისპირებები დროებით შეჩერდა. და იმიტომ რომ შეეშინდათ რომ მემან ღარიბაშვილმა თავის კარ მოიკლავს ღარიბაშვილი თავს არ მოიკლავს ღარიბა არა, ღარიბაშვილსაც რამ არაორდინალური არ ჩაედინა, ღარიბაშვილსაც არ გაეკეთებინა ის კი არის იმგვარი, რაც კობახიძეს დააზიანებდა და ახლა ამათმა მიმართეს ისრები ჟურნალისტების მათ შორის სასაცილო ამბავია, წინააღმდეგ თქვენ რომ აი ნოდარ მელაძე რომ რაღაცებს ამბობდა თორნიკე რიჟვაძეზე, ხო, ამის გამო იკლავდა თავს თორნიკე რიჟვაძე ვარ და ადამიანი უმრავლეს შემთხვევაში თავს იკლავს ემოციურ ფონზე. უმრავლეს შემთხვევაში კვლავ ვიმეორებ და ნოდარ მელაძემ 3 კვირის წინ რაღაც სიუჟეტი გააკეთა მაკაშიხლაძემ პირობითად თუ მარიამ გაფრინდაშვილმა ამის გამო თუ რიჟვაძე თავს იკლავს, ნახევარმთავრობაზე მეც თავი გქონიათ მოსაკლავი ამასთან რიჟვაძეზე ბევრად უფრო სუსტი ფსიქიკის წარმომადგენლებს. იარეთ ახლა საგარეჯოში და არა მხოლოდ საგარეჯოში, ჩაიკეტეთ სადღაც და მოიღეთ ოღონდ გემუდარებით მაინც თავის არეში არ ისროლოთ გიბოდიშებთ აი ამ ცუდი, რასაკვირველია ცუდი სარკაზმისთვის, მაგრამ ეს დამჭირდა, იმიტომ რომ მე თქვა, ამეხსნა რომ თვითმკვლელობის მცდელობა რიჟვაძის მხრიდან იმიტომ კი არ მოხდა, რომ ასე მაგალითად ნოდარ მელაძემ თუ სხვა ამ მნიშვნელობა აქვს დავით ქაშიაშვილმა, სხვება გააკეთეს მასზე სიუჟეტი, არამედ იმის გამო მოხდა, რომ მას დეფისი რიჟვაძეს აკაჩავებდნენ და ეს ფაქტია და ობიექტური გამოძიება იტყვის ამის თაობაზე ოდესმე სიტყვას აკაჩავებდნენ
და დაუნდათ რომ მას დაებრუნებინა ის, მოდი ესე ვიტყვი, ოფშაკის თანხა, რომელიც მას ებარა. ეხლა ნარკო დანაშაული აქვს, ნარკომანების თუ რა ქვია, ნარკობიზნესის მფარველობა, მე ეს არ ვიცი, არ მიკვლევია, არც არის ჩემი მიმართულება, საგანგებოდ რო ვიკვლიო, ეხლა უნდა დავჯდე 3 თვე მაღაზია უნდა გადავერთო და მაპატიეთ, მაგრამ რიჟვაზისათვის სხვებს რო სალიათ, ეს ძალიან მაგარი ამბავია, მაგრამ მე არ ცალია, ბარემ ვიტყვი. ამასობაში ეს უნდა ვთქვათ ხალხო და ჩემო მეგობრებო, რომ გარშემო ისეთი პროცესები მიმდინარეობს, გარშემო, აი ზუსტად უნდა ჩამოვაყალიბო. ისეთი პროცესები მიმდინარეობს, რომ საქართველოს მთლიანად ამოვარდილია ამ გარშემო მიმდინარე პროცესებიდან. და აი ერთ წამს ეხლა ასე ვიტყვი და ამდენი ფაქტს დაგისახერებთ, მაგრამ მანამ სანამ ფაქტებს დაგისახერებთ, მანამდე გითხავთ. So what? აი თქვათ დაამარცხეს ეგრეთ წოდებული deep state. მერე რა ხდება? როდის უნდა გაჩერდნენ ესენი? სანამ არ გაჩერდებიან, სანამ ჩელიაბინსკი პირდაპირ მნიშვნელობით ცხადი არა, ეხლა თუ გავიღვიძებ ჩელიაბინსკის გარემო არ იქნება, მაგრამ კონცეპტუალურად ჩელიაბინსკი არ იქნება აქა ქვეყანაში. ხომ შეუძლებელია ეს უნდა მივიდეს, ჩავიდეს ბიზინა ივანიშვილის გონებამდე, რომ აქ ქართველი, უკანასკნელი ქართველიც კი ვერ შეეგუება, ბოლო ქართველი ვერ შეეგუება თავისუფლების დაკარგვას. ბევრი წავა, ბევრი გატყდება, ბევრი კონფორმისტი გახდება, ბევრი კომპრომისზე წავა და ასე შემდეგ, ბევრი შეეთანამშრომლება ქართული რუსული ოცნების რეჟიმის გარემოებათა გამო, მაგრამ ყოველთვის დარჩება ის 1000-ეული ან 10000-ეული, ვინც ბოლომდე ივრის. აი ზიას მაგვარები მეთქი, სვიადის მაგვარები მეთქი, ასე ვიტყვი, რომლებიც გააქანებენ, ესე ვიტყვი, დადგებიან აი ესე ბრგედ და თავისი მზერით ფიგურალურად ვამბობ, ცხადია, ეცდებიან რომ დაანგრიონ არსებული რეჟიმი და დისკომფორტ შეუქმნიან ამ ქართულ რუსულ ხელისუფლებას. ასეთია, ეხლა ესე გამომდის ცოტა ქართველთ საკებრად ქართველთ ქება გამომდის, მაგრამ ასეთია საქართველოს ბუნება, ქართველი ხალხის ბუნება მეთქი, ასე უნდა ვთქვა. ბიზინა ივანიშვილი ამას ვერ ხვდება, არ ვიცი, ახვედრებენ, ვერ ახვედრებენ, არ ვიცი, მაგრამ ესე დავსვავ კითხვას, კვლავ ვიმეორებ, თქვათ, დაამარცხეს ამათმა მათეული გაგებით deep state, თქვათ, ხო, ეგრა მაგის პასუხია უკაცრავად. ერთის მხრივ თუ ევროპა, აი ეს კარგად ვერ გავიგე და უნდა ამიხსნას ვინმე კომენტარებში თუნდაც. თუ ევროპა არა ტრადიციული, მოკლედ ჰომოსექსუალიზმს უწყობს ხელს ერთის მხრივ. და მეორეს მხრივ ომში გვითხრებს, ანუ რა გამოდის, რომ ჩვენთან არსებული ჰომოსექსუალები უნდა რომ გაეწვია რუსეთის წინააღმდეგ ომში მიეღოთ მათ მონაწილეობა და ამოხოცილი იყვნენ. მომენტ ახლა ჩვენ შედარჩეს მაშინ კობახიძეს უნდადეს რომ ჰომოსექსუალები ხუბრობ, მაგრამ ვერ გავიგე, ხო? ჰომოსექსუალები წავიდნენ მოწინავე ხაზზე, ბრახ იქიდან ივანოვებმა ესროლონ და ბრუხ მერე პეტროვებმა მოკლან ეს ჰომოსექსუალები და განთავისუფლდება საქართველოს ჰომოსექსუალური ახას ტენდენციებისაგან თუ ჰომოსექსუალებისაგან ზოგადად. მოკლედ სიგიჟეში არიან ამის თქმა მინდა და ვერაფერ სიგიჟეში ოღონდ ფსბ-ს მიერ მოგონილ სიგიჟეში რომ ჩვენ შალონ ასე ვიტყვი და ჩვენ მივსდევთ ასე მაგალითად იმავე კობახიძის განცხადებებს, პაპუაშვილი რუსის განცხადებებს ვერ ვეწევით, იმიტომ რომ ისინი ყოველდღიურად ფსკერს ხვიეთერ გახსოვთ რა თქვა კობახიძემ მაგალითად მარტში, მე არ მახსოვს. მაშინ საგანგებოდ უნდა ჩავეძიო მარტის ინფორმაციებს კობახიძის თაობაზე, გაწმუნებთ რომ მაშინაც თქვა კატასტროფა, მაშინ რეაქცია მქონდა, მაგრამ ვიღას ახსოვს ისევე როგორც გუშინ წინდელი ასე მაგალითად განცხადება იმის თაობაზე, რომ უკრაინას რომ მაიარაღებს დასავლეთი ეს ძალიან ცუდია, ხო, ეს არ მემახსოვრება პირობითად ერთ თვეში თუ არ ჩავიხედე და კვლავ არ ამოვიწიე თავში სადაგორებაში კობახიძის გუშინწინდელი განცხადება. ხო, ეგრა მაგის პასუხი ესენი ვაცრავად სიტყვისა და ერთგვარად ეტენებიან შეერთებულ შტატებს და ამბობენ რომ აი ტულცი გაბარდმა რო თქვა რომ ობამამ დააბრალა ტრამპს ისა პრორუსი ხარო, ხო? ეს ხდებაო ყველგანო და ტრამპიო ეხლა ობამას დედას უტირებსო, ტულცი გაბარდმა თქვაო და deep state-ი ებრძვისო, ეს ყველაფერიო, ეგრა მაგის პასუხია შეერთებულ შტატებსო და ჩვენცო აი ტრამპის კარგად უნდა გაიგოს ამ ქართულმა რუსულმა ოცნებადო ვერ გაიგებს ცხადია, მაგრამ მე მაინც ვალდებული ვარ თქვა, რომ ტრამპისეული გაგებით deep state-ი და კობახიძისეული ჩმაგებით, ანუ შმაგებით
შეშლილობი deep state-ის სხვა რამეა. ტრამპს არ ესმის, რაზე ლაპარაკობს ინაგლი კობახიძე. და რაც არ უნდა ეტენოს უკაცრავად, ბოდიში, ამ სიტყვისთვის, რაც არ უნდა მიეტენოს ინაგლი კობახიძე ან ქართული რუსული ოცნება ტრამპს დღევანდელ ადმინისტრაციას და თქვას, რომ ჩვენც თქვენთან ვართ, ის ტრამპი ვერ დახუჭავს თვალს, იმიტომ რომ რომელიღაც ეტაპზე შევა ვილსონი იქნება თუ რიში შევა ოვალურ კაბინეტში და ეთქვის, რომ აი ამ 50 თუნდაც 50 დღიანი რუსეთისთვის მიცემული ვადის ფარგლებში აი ეს არის გასაკეთებელი საქართველოსთან მიმართებაში. ესეც მოსთხოვე შენ დონალდ პუტინს, რომ აქ მაინც დაგითმოს და პუტინის მიაგდებს კუთხეში ბიზინა ივანიშვილს აღარ უპატრონებს მეთქი ამის ალბათობაც თუ შანსიც არც თუ დაბალია. ეგ რა მაგის პასუხია და ამ ტულსი გაბარდი ობამა რაღაცა ჭრილში, ამათმა სრულიად ახალი კამპანია დაიწყეს. თუ მიაქციეთ ყურადღება, რომ ყველას გვაკერებენ, ესენი ამბობენ, გვაკერებენ, რომ პრორუსები ხართ, ესენი ნახეთ აი ესე უპრაგონოთ ისვრიან სიტყვებს და თავარია შთაბეჭდილება კი არა შეიქმნას ნარატივი იმის თაობაზე, რომ ვინმე პრორუსია ბიზნე ივარიშვილი აბი კობახიძე და ასე შემდეგ და მე ფაქტებს მნიშვნელობა არ აქვს და იქ ვიახსენებენ მაგალითად ერთ-ერთ განცხადებაში მარი ლეპენს, ასევე ვითომ გამარჯვებულს რუმინეთის საპრეზიდენტო არჩევნებში ჟორჟესკუა ხო ის კაცი ჟორჟესკუს და ასე შემდეგ რაც ტყუილია ნახეთ რატოა ტყუილი არ შეიძლება და წარმოუდგენელია რომ პრორუსს არ დაუძახო პრორუსი და თუ ვინმე საინტერესებს აი დამიბაროს მივალ მე მარტო არ ცხებთან ერთად და ასე შემდეგ კობახიძე რუსმა თუ პრორუსმა დამიბაროს დებატი გამართოს უნდებათ ინტერვიუ მომცეს მასთან კაბინეტში ვლაპარაკობ და მე დავუსაბუთებ ისეთ ინტერვიუ კი არ მექნება მათ კონტროლირებად მედია საშუალებებში რო ჩდება ხოლმე ინტერვიუები მე დავუსაბუთებ იმას რატომ არის ის პრორუსი არა მე დიდი სურვილი კობახიძესთან შეხვედრის ეგულახდილად გეტყვით არა მაქვს მაგრამ თუ მეაწვევი კი არა ასეულობით ფაქტი არსებობს მათი ვერბალური განცხადებები მათი პოლიტიკა და ასე შემდეგ რაც მადასტურებელია მათი რუსულობისა პრორუსულობისა და ავს თუ ავი არ ვუწოდე კარგსახელად რა დავარქო თუ რუსი არ ვუწოდე მე დასავლელს რა დავარქო პერიფრაზია ან შეცვლილია დავით გურამიშვილის ეს სიტყვები გადაგსხვაფერებულია მიაქცევდით ყურადღებას და ამასობაში კიდევ ერთი ამბავი რაც საინტერესო ამბავიც არა უფრო ზუსტი რო ვიყო ახსნა კონტექსტისა ნახეთ რა ხდება მეორადი სანქციები დაუწესდება ბევრ ქვეყანას გარკვეული პერიოდის შემდეგ აი თუ არ ვცდები 3-4 სექტემბრიდან თუ რუსეთის ნესადაფერს არ შეიცვის და რუსეთის ნესადაფერს არ შეიცვის ეს განსაკუთრებით მიმართულია ჩინეთისა და ინდოეთის მიმართ წინააღმდეგ და ინდოეთი და ჩინეთი განსაკუთრებით ინდოეთი იცვლის პოლიტიკას ის ამცირებს და საერთოდ შეაჩერებს ვაჭრობას ნავთობპროდუქტებით და ბუნებრივი აირით რუსეთის ფედერაციასთან ეშინია ინდოეთსაც კი 2 მილიარდიანი ქვეყანაა ხალხო უზარმაზარი ეკონომიკით ეშინია იმიტომ რომ შეერთებული შტატების ეს არაორდინალური ადმინისტრაცია პრეზიდენტი უშუალოდ არიან წამსვლელები იმაზე რომ თვით ინდოეთსაც კი შეერკინონ და დაუწესონ 100-200-იან 500%-იანი ტარიფები სხვა პროდუქციაზე ხო სხვა ეკონომიკის სხვა მიმართულებებით ხო აღებიცემობის სხვა მიმართულებებით ვაჭრობის ჩინეთსაც ანალოგიური მდგომარეობა აქვს კაი გავანა ანალოგიური მდგომარეობა აქვს განებეთ ამას თავი რახეთ ხალხო წარმოუდგენელი იყო თურქეთ აზერბაიჯან სომხეთის ალიანსი უნდა დავარქვა ერთობა იქმნება კავკასიაშიც კი მიმდინარეობს პროცესები რომლებში ჩვენ არა ვართ ალიევი ძლიერი რასაკვირველია ეწინააღმდეგება რუსეთს ალიევი აკეთებს განცხადებას ისეთ საჯაროდ რაც კობახიძეს ბალიშზე თავდადებულსაც კი არ უთქვამს აი საკუთარ ოჯახშიც არ უთქვამს ხო მაგალითად ალიევმა თქვა ეს თალკი ისტორიაა გორდონი როგორ ჩავიდა და ასე შემდეგ ამაზე სოდესმე მაგრამ ალიევმა გორდონის კითხვას უპასუხა ასე რომ და მე მოყვა მთელი ისტორია ყარაბაღისა ლამის და მამამის სახზე და ასე შემდეგ მე გავაზიარე ეს Facebook-ზე რომ არასოდეს დანებდით არასოდეს შეეგუოთ ოკუპაციას კობახიძე თავს რომ დებს ბალიშზე რომელიც არის ფუმფულა ალბათ
ხო, ამას არ აკეთებს საკუთარ თავსაც არ ეჩურჩულება ტვინშიც, რომელიც ნაკლებად აქვს და სულ უფრო უმცირდება კოლბახიძე საკუთარ თავსაც არ ეუბნება ამას და ბიზნეს ივანიშვილზე აღარც ვიტყვი საერთოდ. მოკლედ აი ამ ყველაფრიდან მოწყვეტილი საქართველოს კაი დაამარცხა. ამ პროცესებიდან მოწყვეტილმა საქართველოს დაამარცხა deep state-ი, განდევნა თუ მიჩაგრა, რაღაც LGBT თუ LGBT თუ გდებავთ ასე ვიტყვი, აღარ არის ოპოზიციური მედია, აღარ არსებობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, პატიმრობაში არიან პოლიტიკოსები, მოიგო არჩევნები, გამყარდა ბიზნესი, მერე რა ხდება? უკრაინა არ ნებდება. უკრაინა არ მარცხდება, ევროპის კავშირი ფართოვდება, სომხეთი მიდის თქვენზე, ხო არ არის ეს დამოუკიდებელი ევროპის კავშირისკენ, თურქეთი. ჩვენ სულ ჩიოდით იმას, რომ თურქეთს, უკაცრავად საქართველოს არ აქვს სახმელეთო კავშირი ევროკავშირთან, სახმელეთო საზღვარი. თურქეთი იხვეწება 80 მილიონიანი ქვეყანაა ხალხო. უზარმაზარი ეკონომიკით იხვეწება კი არა ამბობს შესთავაზობს რომ ევროპის უსაფრთხოების ახალ არქიტექტურაში და არა მხოლოდ არამედ ევროპის სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებში ჩვენს უნდა ვიყოთ ინტეგრირებულნიო და ევროპის კავშირი გამომდინარე იმ ეგზისტენციური საფრთხეებიდან რომლებიც არის მის წინაშე არა მხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით გამოიყენებს მიემხრობა თურქეთს არამედ გაგიკვირდებათ და მის ინტეგრაციაზეც არის ლაპარაკი და შეიძლება ინტეგრაცია მოხდეს. სომხეთი, თურქეთი, აზერბაიჯანი, რომელშიც თურქული ბაზა შეუნდება ევროკავშირის კავშირის წევრი არ გახდება. და საქართველოს ეს ნაცრისფერი ზონა წარმოუდგენია, რომელიც LGBT-ს ებრძვის, ბიზნა ივანიშვილი საკუთარ გუნდში არსებულ და მყოფ LGBT-ებს მიხედოს თუ მაინც და მაინც არა სწორედ სიტყვას ვამბობ, არა დაკამინგაუთებულებს. მაინც და მაინც თუ ვილაპარაკებთ არა მხოლოდ პოლიტიკურ გუნდში, არამედ იმ ხარდამჭერთა გუნდშიც, რომლებიც კიდევ უფრო მძლავრდებიან, სხვათა შორის ეგ რა მაგის პასუხია და რომლებმაც იდეოლოგიური მანქანაში არის, რომლებიც არიან იდეოლოგიურ მანქანაში, ეს იდეოლოგიური მანქანა თავის მხრივ მომართულია საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ და მიხედოს გარემოცვაში, ახლო თუ ფართო გარემოცვაში, მომხრეებში თუ მაინც და მაინც არა დაკამინგაუთებულ ტიპებს, რომლებიც ქვეყანას ვნებენ მიხედოს მისი გადმოსახედით, თორემ საბოლოო ჯამში ვისაც რა უნდა ის უქნია, რა ხელი მაქვს, რა საქმე მაქვს ამასთან. დიახ, ასია ეს და ამ პროცესებს უნდა დავაკვირდეთ. ამ პროცესებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. ბოლო პასაჟი კვლავ კალაძეზე 4 აგვისტოს რაღა დარჩა მეგობრებო. 4 აგვისტოს გაიასნდება მაინც ფსონს დადებენ თუ არა კალაძეზე რომელსაც არ უნდა მერობა. კალაძეზე რომელსაც ანუკიც მაღალი ალბათობით მეუღლე, ეს უკვე ვარაუდია, ეს ფაქტი არ არის, რომ ეუბნება რომ წამოდი კახი. წამოდი მე მინდა მილანებში, მე მინდა მილანში. და შენი ამ თანამდებობაზე ყოფნა კიდე განაპირობებს წნეხს დასავლეთიდან. სანქცია შენ, მე ვერ წავალ ამ დეფილე პაკაზზე უკაცრავად რუსულისთვის ვერ ჩავიგებ ჩემ ბიზნესს ვერ გავმართავ და ასე შემდეგ შეიძლება ყველა დაგვასანქციონ კი მესმის რომ გალიანისთან დღესაც აქვს ურთიერთობა მაგრამ გალიანი ვახრომ აღარ არის იმ გავლენების პირი იტალიაში როგორიც იყო ის სილვიო ბერლუსკონის დროს და გავიგე ეს ყველაფერი ამიტომ იქნება და როგორღაც გაეცალო წყნარად გავატაროთ დღენი ჩვენი არა სიბერისანი რა საკვირველია მაგრამ აი მილანში პატარა სახლუკაც ექნება, ბინუკაც არა, სახლუკაც. და ეს მე ვივარაუდი ანუკი არეშიძის ეს წვერი სურვილები კახის იქიდან გამოყვანის თაობაზე. და იღლება ეს კახი ახლა გულახდილადების რამდენი ხანი შეიძლება იყოს მერი დედაქალაქისა. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ კახი კალაძე თავად კი იტყვის უარს, მაგრამ კახი კალაძე არ დაასახელებენ 4 აგვისტოს გამოჩნდება მეთქი აკი გითხარით მიუხედავად იმისა რომ კახი კალაძე იბრიქება და დაგამარცხებთ თქვენ დაგვამარცხებთ თქვენ იქნებით კანდიდატი გამოჩნდება არა მაინც თქვენ იქნებით კანდიდატი გამოჩნდეთ თქვენ იქნებით კანდიდატი მე დაგამარცხებთ მიუხედავად ამისა და არ შეუცვლიათ თუ რა გადაწყვეტილებები სხვადასხვა რამ 2 საათიანი შუალედი არ უთქვამთ თუ რა ბოლო მომენტი ლილუაშვილი დანიშნეს რაღაცის მინისტრად როგორც არც ვიცი ის მინისტრად და
პარალელური სტრუქტურა რეალურად და 2 საათში აღარ დანიშნეს. შეთანხმდით რა მილუაშვილთან რა. ხო? იქ რა სხვა დეტალების იყო, მაგრამ ახლა ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას. მოკლედ კალაძეს დაასახელებენ თუ არა 4-ში ეს ღმერთმა უწყის. შეიძლება იყოს არა ნოშიკო ვერ იქნება. ნოშიკო ვერ იქნება, ნოშიკოზე იყო ლაპარაკი ნაბორაძეზე, გიორგი აბაშიშვილის. ეს აბაშიშვილი პრეზიდენტ მარგველაშვილის ადმინისტრაციის უფროსი იყო ხალხნო. რაოდენ სამწუხარო არის. მოკლედ აბაშიშვილს დავიდავანებოთ. მისი ფავორიტი იყო ნოშიკო. მინ ეკითხება აბაშიშვილს, მაგრამ მაინც და აბარაკია გიორგი ტყემალაძეზე, რომ იქნება და ეს აი ვისაც კორუფციაში ვერ მიედავები. კალაძეს კი ედავებიან და მიედავებიან კიდეც. მერობაც ვერ იხსნის და კანდიდატი რომ არ იყოს, ესეც ვერ იხსნის. პოლიტიკურ სიკვდილსა სუდია დაღრეჯილობა. უარესი დაღრეჯილობა გელით სექტემბრიდან ოქტომბრიდან ქართული ოცნების მესვეურებო. სანქციების, აქციების, წნეხის და ქართველი ხალხის გადაწყვეტილების გამო, რომ ჩვენ ამ სახელმწიფოს, თქვენ ამ სახელმწიფოს მტრებს უბრალოდ არ დაგითმობთ. ნახვამდის.